მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ჯავახიშვილის მუნიციპალიტეტის ქალაქ ჯვარის მესამე საჯარო სკოლის მეოთხე კლასელების მიერ პროექტის ფარგლებში შექმნილ პრეზენტაციას „ბიომრავალფეროვნება ჩვენ ირგვლივ“. ბიომრავალფეროვნება ნიშნავს დედამიწაზე არსებული სიცოცხლის ფორმების, მცენარეების, ცხოველების და მიკროორგანიზმების, ანუ ცოცხალი ორგანიზმების მიერ წარმოქმნილი რთული სისტემების სიმრავლეს. ბიომრავალფეროვნების ტერმინის ქვეშ მოიაზრება დედამიწაზე არსებული სიცოცხლის მრავალფეროვნება. ბიომრავალფეროვნებაზე საუბრისას მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ჰაბიტატის ცნება. ეს ტერმინი გულისხმობს სახეობების საარსებო გარემოს, ანუ ადგილს ამყოფებს. რაში გვეხმარება ბუნება და ბიომრავალფეროვნება? ის ასუთავებს ჰაერს, რომელსაც სუნთქავთ, ასუთავებს წყალს, რომელსაც სვამთ და წარმოქმნის მრავალფეროვან საკვებს, რომელიც გჭირდება ჯანსაღი ცხოვრებისთვის. მისგან მზადდება წამლებიც. ბუნება ხელს უწყობს კლიმატის ცვლილებების გავლენის შემცირებას, ჰაერის დაბინძურების შემცირებით. ბუნების კეთები მართლაც უთვალავია, თუმცა ეს ყველაფერი ვერ იქნება ამგვარად, თუ არ იარსება ბიომრავალფეროვნება. ბიომრავალფეროვნება ერთგვარი ჯაჭვია, რომელშიც ყველა ცოცხალი ორგანიზმი ერთმანეთანაა დაკავშირებული. ტერიტორიის სიმცირის მიუხედავად, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველო ბიომრავალფეროვნებით გამოირჩევა. ჩვენი ქვეყანა კულტურულ მცენარეთა წარმოშობისაა და მრავალფეროვნების ერთ-ერთი ცენტრია. ბიომრავალფეროვნების წინაშე მდგარი საფრთხეები: სიცოცხლემ დედამიწაზე განვითარების საკმაოდ გრძელი გზა განვლო ჩამოყალიბების პროცესში კოპ პლანეტაზე მუდმივად მიმდინარეობდა სხვადასხვა სახის ცვლილება, იცვლებოდა კლიმატი, ფორმირდებოდა კონტინენტები, რაც პლანეტის გარდაქმნასთან ერთად იწვევდა სახეობების გადაშენებასაც. არსებობისთვის ბრძოლას დღესაც აგრძელებენ გადარჩენილი სახეობები. ბიომრავალფეროვნების შემცირების ძირითადი მიზეზები: საარსებო გარემოს დეგრადაცია, ჰაბიტატის გადადგურება, გამოწვეულია ადამიანის უშუალო საქმიანობით, როგორიც არის ტყის ჩეხვა, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მქონე მიწის ნაკვეთების გაფართოება, წყალსატევლებისა და წყალჭარბის სავარგულების დაშრობა. ბიომრავალფეროვნების შემცირება ნეგატიურად აისახება ეკოსისტემების ფუნქციონირებაზე, რაც თავი მხრივ ზემოქმედებას ახდენს და აჩქარებს კლიმატის ცვლილების პროცესებს. ბიომრავალფეროვნება და კლიმატის ცვლილება ურთიერთდაკავშირებული მოვლენებია. კლიმატის ცვლილება აძლიერებს ტყეების დეგრადაციის პროცესს. ხანძრები, ძლიერი ქარები, ნიადაგის გამორეთვა, ეროზიები, ტყის დაავადებები სერიოზულად აზიანებს ბიომრავალფეროვნებას. როგორც აღნიშნეთ, აგრობიომრავალფეროვნების შემცირების ტემპი საგრძნობლად გაიზარდა 20 საუკუნის განმავლობაში. ბოლო 100 წლეულის განმავლობაში მთელ მსოფლიოში ხორბლის ჯიშები თითქმის 90% მთლიანად გადაშენდა. აგრობიომრავალფეროვნების მნიშვნელოვანი კერების უმეტესობა სწორედ განვითარებად ქვეყნებზე მოდის. კლიმატის ცვლილებების ზეგავლენის შემცირების კუთხით რეკომენდირებული ღონისძიებები: რეკომენდირებულია დაცული ტერიტორიების სისტემის განვითარება და გაზრდა, ტყის აღდგენა ადგილობრივი სახეობებით, რესურსების მდგრადი მართვის პრინციპების დანერგვა.